Ორი ადამიანი დაიღუპა და 20 მძიმედ დაშავდა ბრაზილიის ქალაქ ბელ-ჰორიზონტეში ესტაკადის ჩამონგრევის შედეგად. შეგახსენებთ, სწორედ აღნიშნულ ქალაქში 9 ივლისის ჩემპიონატის ნახევარფინალური მატჩებია დაგეგმილი. თამაშები არენა მინიერიოს მოედანზე უნდა გაიმართოს, რომელიც ესტაკადიდან 3 კილომეტრის დაშორებით მდებარეობს. ჯერჯერობით უცნობია, რამ გამოიწვია ინციდენტი მომხდართან დაკავშირებით. გამოძიება მიმდინარეობს. Betonis konstruktsia dgisi monakvetchi chamoingra, rodesats mozdraoba arts tu ise intensiuria. Incidentis dros khidis kvesh pkholot psubuki avtomankana da samgzavro avtobusi gadaadgildebodnen, romlebits nangrevebis kvesh aghmochnen. Dagupulia 2 adamiani 19 mdzime dashavda. Estakadis martskhena natsili mouludnela chamoingra. Megona mitsizura moxta. Verapris danakhva movasari, vtsilobdit rat sheizleba strafat dagvextsia tavi incidentis adgilidan. Estakada khalak belu horizontchi ჩამოინგრა, სადაც რამდენიმე დღეში მსოფლიო ჩემპიონატის ნახევარფინალის თამაშები უნდა ჩატარდეს. მოედანი კი, სადაც თამაშები უნდა გაიმართოს, ესტაკადიდან 3 კილომეტრის დაშორებით მდებარეობს. მოედანთან მისასვლელად ამ ხიდის გავლა აუცილებელია. სამაშველო სამსახურის უფროსი ამბობს, რომ ახლოს მდებარე შენობები შემოწმებულია და საფრთხე არ არსებობს. სახლები და შენობები შევამოწმეთ და ისინი ამ დროისთვის არანაირ რისკს არ შეიცავენ. ესტაკადის ჩამონგრევა უკვე გახდა საპროტესტო აქციების მიზეზი. ბელ-ჰორიზონტის ქუჩებში დემონსტრანტები გამოვიდნენ. ისინი მომხდარში ფიფას და ბრაზილიის მთავრობას ადანაშაულებენ. ჩვენ გვაინტერესებს, ვისთვის არის მსოფლიო ჩემპიონატი. ამ შეკითხვას უკვე ერთი წელი ავსვამთ. ეს ჩვენთვის არ არის. ჩვენ განათლება, სამედიცინო დაწესებულებები, ცხოვრების ნორმალური პირობები გვჭირდება. არ გსურს, რომ იგივე განმეორდეს, რაც დღეს ამ ხიდის ქვეშ მოხდა. Რამ გამოიწვია ნგრევა, ჯერჯერობით უცნობია. ადგილზე სამაშველო ჯგუფები მუშაობენ, ქვეყანაში კი სამდღიანი გლოვა გამოცხადდა.